ჩვენ გვერდება სტუდიაში მადონა ჯუღელი, გინეკოლოგი, საქართველოს კოლოსკოპიის ასოციაციის პრეზიდენტი და 15-მდე სამეცნიერო ნაშრომის ავტორი. 2016 წლიდან მუშაობს კარაბს მედლაინში. სტუმარი გვერდება სტუდიაში. მოგესალმებით. გამარჯობა. გამარჯობა, გამარჯობა. დაბრძანდით, თუ შეიძლება ეკრანთან. ჩვენც ძალიან ისეთი სასურველი სტუმარი ბრძანდებით ჩვენი ნამდვილად და აი მოდით განვაგრძოთ ეს თემა, რაც შეეხება ჰორმონებს და ქალის ჯანმრთელობას. თქვენ ძალიან კარგად მოგეხსენებათ, რომ ეს ჯერ კიდევ მოზარდობის ასაკიდან იწყება, მოგეხსენებათ იმ გოგონების განცდა, რომელიც ხშირ შემთხვევაში ძალიან არასწორად უდგება საკუთარ ჯანმრთელობას, იგივე ჭარბი წონის თვალსაზრისით, მაგრამ რა თქმა უნდა თქვენგან ამის მოსმენა თუ რა კავშირი აქვს იგივე რეპროდუქციულ ჯანმრთელობას კვებასთან, ჰორმონებთან, მეტად მნიშვნელოვანია. მინდა მადლობა გითხრათ მოწვევისთვის პირველ რიგში და მოგესალმოთ და გილოცოთ. მოგილოცოთ დღევანდელი დღე. ჩვენთვის მადლობა. რა მინდა ისეთ მე დღეს მოვიტანე საინტერესო ესეთი ახალი შეიძლება ნოზოლოგიაც, რომელიც რამდენიმე ესე იგი ერთ-ერთი ბოლო ერთი წელი მუსირებს აი ამ ჩვენ რეპროდუქციულ სისტემის პათოლოგიებში. ეს არის ფუნქციონალური ჰიპოთალამური ამენორეა. ოღონდ საიდან წამოვიდა ეს ინფორმაცია, იმიტომ როდესაც გოგონები აი ხა თანაც ძალიან მნიშვნელოვანი 30% მომართვიანობის რომ ციკლი დაერღვათ, ან აქვთ მენსტრუაცია, არა აქვთ, აღმოჩნდა რომ თურმე ყოფილა ჰიპოთალამური ამენორეის, ანუ ფუნქციონალური ამენორეა. რასთან არის კავშირში? ზუსტად ეს არის ეს სამი ტრიადა, როდესაც ვითარდება ასეთი ცვლილებები. ეს არის სტრესი, გამუდმებითი სტრესი, თუნდაც ძილის დარღვევის სტრესი, კვების რაციონის შეცვლა, თუნდაც აი ესეთი საოცრება, რაც ხდება დღეს, ეს არის კვებითი დიეტები, რომელიც თქვენ იცით ჩემზე კარგად, და ფიზიკური ვარჯიშები. გასათვალისწინებელია ის, რომ თუნდაც ხშირად ყოფილა მანამდე, რომ მიფიქრია, რომ ხომ არ არის ეს აქედან და ნუ ფაქტობრივად უკვე მთელმა ენდოკრინოლოგიამ და რეპროდუქციულმა საზოგადოებამ მოახდინა ასეთი შემოტანა ამ ნოზოლოგიის, რომ ჩვენ უკვე შეგვიძლია ვიმუშაოთ აი ამ სისტემით, რომ მიხვდეთ, რატო შეიძლება ყოფილიყო ეს. თუ მაგალითად გოგონა გეუნებ რომ ეს სწორად ვიკვებები, მიუხედავად იმისა რომ ვეუნებით, არა, უნდა აუცილებლად ჩავეძიოთ რა სჭამს, რა თქმა უნდა. რამდენ სჭამს, რამდენ კალორაჟია და როგორ შეითავისა თვითონ ეს დიეტა და საიდან რა მოცემულობით არის ეს მოტანი. რითი ხემძღვანელა რო შეადგინა. ზუსტად ასეა. და თანაც კონკრეტული ჩამონათვალი იმ პროდუქტებისა და საკვებისა, რომელიც აი სამრველია, რომ ქალმა გამომდინარე იქიდან რომ გაუფრთხილდეს საკუთარ ჯანმრთელობას მიიღოს და ძირითადად შეადგინოს ამით. რა თქმა უნდა, როგორ არის, იცით, ნუტრიციოლოგიური მცნებები ჩვენში უკვე იმდანად შემოვიდა, რომ ყოველდღიური პაციენტთან ჩემთან ურთიერთობა იწყება აქედან, რას ვიღებთ. რა თქმა უნდა, მაქსიმალურად ვთვლით, რომ კვება უნდა იყოს ჯერადობით, ანუ ეს უნდა იყოს 4-ჯერ, 5-ჯერ კვება. მე ხა ქეთის მასში შევდივარ, მაგრამ ეს არის და მარტივი ნახშირწყლებზეა ლაპარაკი. თუნდაც ეს junk food მეტი საკმაოდ დიდი რაოდენობით კბილეულობის მიღება, ეს არარაციონალური მიღება, თუნდაც არა ბალანსირებული კვება. ეს არაბალანსირებული კვება ძალიან მნიშვნელოვანია. შეიძლება ადამიანი იღებდეს ცილას, მაგრამ ის არ იყოს ბალანსირებული, თუნდაც მაგათად ბოსტნეულთან, ხილთან. ის რომ აი დარღვევები ვთქვათ ამ თვალსაზრისით, რაზეც ახლა თქვენ საუბრობთ, აი რას იწვევს მარტივად რო ვთქვათ, მარტივად მაყურებელს შეიძლება უშვილობა გამოიწვიოს? დავიწყოთ ხო, აი მე იქამდე მივედით, რომ პირველ რიგში ქალი რატომ მოდის ჩემთან? ეს არის დარღვევა ციკლის, მაგათ არა მაგათ ციკლი, მაგათ 2 თვე, 3 თვე და მაგათ ვთქვი რომ კონტითონ აი ამ სტრუქტურაში 20-25-30%-ამდე შემოვიდა უკვე ეს პრობლემა. როდესაც ირღვევა მენსტრუალური ციკლი, არის უშვილობა, სულფერტილობა, ნიშნავს რომ კი ოვულაცია ხდება, მაგრამ ეს არ არის სულფასოვანი ოვულაცია, იქ არ არის მეორე ფაზის სულფასოვანი მიყვითელი სხეული ფაზის არსებობა. მეორე მომენტი, როდესაც საინტერესო ის არის, რომ როდესაც ფიზიკური ვარჯიშებით არის დაატვირთული გოგონა, დღევანდელ დღეს არის ტრიადა, ასევე ესე იგი სპორტსმენების ტრიადაც გულისხმობს იმაში, როდესაც ოსტეოპოროზი ვითარდება. ანუ რის ფონზე? ეს არის ფიზიკური ვარჯიში, ესე გადამეტებული ნუტრიციოლოგი, ანუ ესე იგი კვების რაციონის დარღვევა, და ეს კიდევ და კიდევ სტრესი
ინდიკაცია, რომელიც არსებობს აღიბეჭდა იმაზე, რაზე წავიდა ოსტეოპოროზი, ესტროგენის დეფიციტი და შესაბამისად ციკლის დარღვევა, ნუ და მსგავსი ჰორმონული დარღვევები. ყველაფერი ხდება, ეს როდესაც ხდება, დირეგულაცია ჰიპოთალამუსის, ჰიპოფიზის საკვერცხებს ურთიერთკავშირის დარღვევა. ხშირია რომ აი გადამეტებული ვარჯიშის გამო ეკმობათ პრობლემები. არასწორი ვარჯიშის. არასწორი გადამეტებული და ზედმეტი ვარჯიშები. რა თქმა უნდა, რა ხდება, ზუსტად მან ხდება რომ მეტაბოლიზმი ირღვევა. მეტაბოლური პროცესები და რეგულაცია რეპროდუქციული რგოლის ურთიერთკავშირში. ერთის მხრივ ძალიან კარგია რა და მეთანხმებით რომ აი ბოლო წლებში მართლა შეიცვალა დამოკიდებულება ამ თვალსაზრისით და სულ უფრო მეტი ახალგაზრდა მიდის თქვა ჯიმში, სულ უფრო მეტ ადამიანს ხედავთ ქუჩაში, როცა თქვა სტრაფად დადიან ფეხით და დადიან, მაგრამ ნაკლებად გვიფიქრია იმაზე რომ აი ამ კუთხით ქალის ჯანმრთელობისთვის შეიძლება ძალიან საზიანო იყოს და თქვა ბევრი რამ განსაზღროს და უარყოფით შედეგი მოიტანოს. აი საკუთრები თინეიჯერებისთვის. ხშირად ვერ საზღვრავენ და ვერ ხედავენ კავშირს ძილის ხანგრძლივობას, სწორკვებას, ფიზიკურ აქტივობას შორის და აი იმ რეპროდუქციული ჩივილების და დარღვევებს შორის კავშირს და აი ამის შემდეგ, როდესაც მიმართავენ უკვე კვალიფიციურ სპეციალისტს, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას, რომ ძირეულად იყოს აი ფაქტობრივად საფუძველი განსაზღვრული თუ რის გამო ხდება ეს ყოველივე. ანამნეზის შეკრება, დიახ. უნდა უთხრა, მე მყავდა პაციენტი, როდესაც როშე ფიზიკურად, კონსტიტუციალურად არაფერი დარღვევა, ჰორმონალური დარღვევები ფაქტიურად არაფერი. ოვულაცია ეხოსკოპიური მოცემულობებით არის, კი, შეიძლება ნუ ყოველ თვეს ხო ვერ მოიყვან პაციენტზე ბეჭდ რომ მოდი ფოლიკულომეტრია გავაკეთოთ. მაგრამ ვერ ოსულდება. ორი სამი წელი. მე აღმოვაჩინე რომ ფიზიკური დატვირთვა იყო დღეში 2-3 საათი და შესაბამისად აქ იყო ზუსტად სუფები. ინსტრუქტორთან ერთად ვარჯიშობდა თუ უბრალოდ ხშირესათ არა? ხშირესათ არა. ან მოყარული ინსტრუქტორი. ხშირესათ არა. სასმელზე მინდა კითხოთ, ჩვენ ამ ეთერშიც არა ერთხელ გვისაუბრია და განსაკუთრებით კლუბური სასმელები, რომელიც პირდაპირ მტერია შვილიანობისა, ხო? აი, რამდენად კოქტეილები, რასაც კლუბში იღებენ, ხო? მე სასმელი და ალბათ სხვა დანარჩენი. რამდენად ცუდია და როგორ უნდა დაიცვას ზომიერება ალკოჰოლის მიღებისას? იცით, ალბათ ყოველთვის ვიხსენებ ისეთი გასტროენტეროლოგების ფრაზას, რომ არ არსებობს ეთილი სპირტის ადეკვატური ესეთი დოზა, რომელიც პირობითად აი ესე თუ ყოველდღიურად და განუსაზრველი რაოდენობით იქნება გამოყენებული, ზიანს არ მიაყენებს არა მარტო რეპროდუქციულ ჯანმრთელობას, არამედ იქ ყველაფერს, ფსიქიკურ ჯანმრთელობასაც, არა? ეში ერთი ჭიქა შავი ღვინო რო ამბობენ 100 წელს გადაცილებს, ვისაც არ უნდა კითხო, რამ გაწოცხლავ ერთმა ჭიქა. ერთმა ჭიქა, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ეს მოსაზრება რითია ნიკოლოს გამყარებული, რომ ის არ რეგულირებს ცხიმოვანცვლას, ეწინააღმდეგება ათეროსკლეროზის განვითარებას და სისხლძარღვებს, ესე ბჭყალებში წმენს, აი ამ ყველაფერი ცუდისგან. ეს ამითია გამყარებული. სამწუხაროდ, როცა ვსაუბრობთ რეპროდუქციული ასაკის გოგონებზე, იცით იქ ღვინის მოყვარულები ნაკლებად ხვდებიან, არ დამეთანხმებით ხალხო მადონა. უპირატესობას იცით ანიჭებენ ეს გოგონები არც მეტი არც ნაკლები არახს. კი. არახს უხშირესად და ვერაფრით ვერ ვურჩევ. მით უფრო ახლა ორი ქალიშვილის დედა გაიღვიძა ჩემში და ამიტომ ვერაფრით ვერ ვურჩევ არხის ოპტიმალურ დოზას. თქვენ რა სიტყვით, ქალთო მადონა? აქ არ არის, მე ვფიქრობ რომ საერთოდ რაც უფრო მინიმალურად იშვიათად გოგონებო, რა ვიცი, მე ვფიქრობ რომ პრობლემა, ქალთო მადონა, აი თქვენს პაციენტებში ვთქვათ ხედავთ აი ამ ორ ფაქტორს შორის ძალიან მჭიდრო კავშირს ალკოჰოლს და რეპროდუქციულ ჯანმრთელობას. შეიძლება თვითონაც პაციენტი შეიძლება არ ასახელებს ამას და ვერ არ გეუნება რომ სვავს თვითონ მაგათად ალკოჰოლს. ჩემთან ხშირი არ არის ეს. ეს უფრო მე რაც ჩამოვთვალე, უფრო ეს ფიზიკური ვარჯიში, კვება, დიეტები, სტრესები, თუნდაც პუბერტატულ ასაკში სტრესი, მაგრამ შეიძლება სტრესთან და კავშირში არის თუნდაც ეს სასმელი, რომთან თუნდაც სტრესით რომ მოახდინოს, მოიგერიოს თავისი სტრესი, კომპენსაციას უკეთებს სასმელით. ესეც არ არის გამორიცხული და თუნდაც ის ჰორმონის თვითონ რა ძალიან მნიშვნელოვანია, სინთეზირება ჩვენი ჰორმონების სათხდება, სადაც უმეტესად ღვიძშით, სადაც არსებობს აი თუ იქ ღვიძლი დაზიანებულია აი ამ სპირტული სასმელით, იქ რა თქმა უნდა ჩვენ ნორმალური მეტაბოლიზმზე და სინთეზზე და კესობრივ მასზე ვერანაირად ვიმსჯელებთ. ვიტამინებს თუ აქვს ამ დროს მნიშვნელობა, ირკინის შემცველი რაღაც ვიტამინები რომ მივახმაროთ ორგანიზმს?
ძალიან კარგი კითხვა, იმიტომ რომ კიდევ და კიდევ აი ესეთი დარღვევები არსებობს, არის ლატენტური კინოდეფიციტური მდგომარეობის ფონზე. როდესაც არის დარღვევა მენსტრუალური ციკლის აი ამ ფონზე აღმოვაჩინეთ, რომ არის არა შეიძლება სისხლის საერთო ფორმულა ნორმალურია, მაგრამ იქ იყოს ფერიტინის დეფიციტი. როცა სწორდება ფერიტინი და ხდება ეს, აბსოლუტურად ხდება ხოლმე, რომ ციკლიც სათანადოდ რეგულირდება. ისე რომ ეს საინტერესო კითხვა იყო და ესეც ახალი. აი ხედავთ ახლა ჩვენ ჩამონათვალს, ჟოლო, ხახვი, ბარდა, ნიორი, კვერცხი, ოხრახუში, ხორბალი, თევზი, კომბოსტო, პომიდორი, მსხალი. სალათის ჩურჩე. ფანტასტიკი. რკინასთან ერთად ალბათ მე ვფიქრობ რომ ფოლიუმის მჟავა, C ვიტამინი, E ვიტამინი, D ვიტამინი, კალციუმი, ეს არის მცირე ჩამონათვალი, რომლითაც რა თქმა უნდა როგორც რეპროდუქციული ასაკის ქალები, ასევე მე ვფიქრობ რომ სხვადასხვა ასაკობრივ ჯგუფს მოთხოვნილება მიკრო მაკრო ელემენტებზე განსხვავებული აქვს, მაგრამ ყველა სჭირდება აბსოლუტურად, ოღონდ რა თქმა უნდა კაცსაც არაწყენს, რა თქმა უნდა, რადგან ქალებზე ვსაუბრობთ, ამიტომ ვაკეთებთ აქცენტს ქალებზე. ზუსტად აი ეს მინდა კითხოთ, ხავტონო მადონა, ძალიან ხშირად უნიშნავენ ხოლმე, ხომ, ქალებს, როდესაც თქვა გეგმავენ ორსულობას, ფოლიუმის მჟავას. აი კონკრეტულად რაზეა პასუხისმგებელი და რას მოუტანს თქვა? თვითონ ორსულობის სწორი წარმართვა, თვითონ ორსულობაში ნერვული მილის დეფექტის პრევენცია. ეს მნიშვნელოვანია. ძალიან კარგი ეს ისეთი უკვე გაჯერებული თემაა და ასევე სულ ახალი ინფორმაცია, რომ ფოლის მჟავის დეფიციტი ჰირსუტისთან არის ახლოს. ანუ როცა თმიანობა მომატებულია, იქ იმ ქალბატონებთან მეტაფოლინის დეფიციტიც არსებობს. ისე რომ ერთმანეთთან არის, ასევე არის ჰიპერჰომოცისტეინემია, როდესაც რისკებია ტრომბოზების. როცა აი ეს პრობლემა არსებობს, აი როცა ჩვენ ორსულობას გეგმავ, აი ეს მეტაფოლინი ამას მაქსიმალურად აკეთებს, ამის იმას ბალანსირებას. ისე რომ თუ ჩვენ სწორად მივიღებთ აი ამ საკვებს, შეიძლება დანამატი არ დაგჭირდეს, თანაც საქართველოში ყველაფერი გვაქვს იმისი რაციონალურად თუ მივიღეთ ეს, რომ მეტაფოლინს მივიღებთ, ფოლის მჟავას, რკინას, საკვები პროდუქტებით, ვფიქრობ უფრო კარგად და შვიდად დავგენავთ ორსულობას. ისე უბრუნდებით რას? ჯერატკვებას? დაბალანსებულ კვებას და სწორ ჯანმრთელ კვებას და ზომიერებას. ძალიან დიდი მადლობა, გისურვებთ ჯანმრთელობას, თურმე ზომიერება მართლაც მარტო კვებაში კი არა, ვარჯიშშიც ძალიან მნიშვნელოვანია, რეპროდუქციული ჯანმრთელობისთვის და ქალის ჯანმრთელობისთვის. გისურვებთ ჯანმრთელობას, ძვირფასო ქალებო.